მოდი ბაბუ, მოდი. მოდი ფაფუსები, წამოგიღეთ, ესე გირიგებთ. მოდი ბაბუ, მოდი ბაბუ, მოდი. თქვენთვისაც წამოვიღე, მოიცადე ბაბუ. აჰა. აჰა, ეს ნახევარი შენ ბაბუ, ნახევარი შენ ბაბუ. აჰა. აი ესიც. აგერ. დედა როგორ იმას აქვს? გემრიელია. სადან არც აგართვე ბაბუ. აქ იჭამე ბაბუ, აქით. ჭამე, ჭამე, ნუ გეშინია, ნახე სად მიდის. ამხელა თოვლია. აი, ვინც წამოხვალთ ჩემო ძვირფასებო, შემოგევლო ზაზა უკა. ეხლა დავარიგებ და აუ, რა ვიცი როგორ, აი უყურე როგორ ჭამს. ყურუკეები იმას ქენით რა. ძალიან გთხოვთ. დავიწვე ამათი საცოდავობით ხალხო რა. კაი, ისა თამაზ ისა საბურავების წინარე და არ გადაუარო. მე ძაღლი, აი. ისა უკან დახიე მანქანა. დედა უცებ გადასცამს. იქიდან რო ამოვი ეს ჩქმერი. ისე რა გიჭირთ ხალხო, აგერ სოფელთან ახლოს არიან და რაღაცა თუ გაქვთ საშუალება. ხო და მოგცემ ბაბუ, მოგცემ. ხო და მადლია რა ხალხო. წამოიღეთ. წამოიღეთ. დააჭამეთ ხალხო. მაგიტომ წამოვედი და ჯერ იმიტომ წამოვედი რომ დავხედო კაცო ჩემ კუთხეს. ხო და ხო. და აი აი ჩემო კარგიო. ეს აი გავაჩერე. მოდი ბაბუშები, მოდი. თითო-თითო პური ეხლა თან მომერა თითო-თითო პური. აი ესე დღეში არიან რა. ხო და ბაბუ, მოგცე დედა ბიჭო რა ვარი კარგი ლეკვინეები არიან. სამი ცალი აგერ მესამეც მოვიდა. მოდი ბაბუ, მოდი. გენაცვალოთ ზაზა უკა. აგერ აბა თბილისში არ დავრჩებოდი. ერთი, აჰა, ეს შენ ბაბუ. მოიცადე, ნუ წაართვით. აგერ, რა. აგერ თითო-თითო პური. წამეთ. აგერ. ნახე რა დღეში არიან. რა დღეში არიან. ისინი გაიქცენ, ის ლეკვები არიან პატარები და არ მომპარონო. აბა, აბა შეგარგოთ, შეგარგოთ. წავედით. მოიცადეთ აზო და წავედით. ხო და რა ვიცი რა მეგობრებო. ნუ რაღაცა უნდა ქნათ რა. ხო და იქით გურიაში კიდე აუცილებლად ვისაც ოფროუდის მანქანები ყავთ აუცილებლად აი შემოგევლეთ აბა. აბა, ცუგა მოდი ბაბუ. სად არის? მოდი ბაბუ, მოდი. აჰა შენ. აგერ რა. აგერ თითო-თითო პურს ვაძლევ. ჭამე, ჭამე. ჭამე. რა ვიცი რა მეგობრებო რა ახლა. აბა შეხედეთ რა. ჭამე ბაბუ, ჭამე, ჭამე, შეგარგოთ. ერთმა. აი ეს არის ხეითი, ზვარეთი. აქეთ ამოვედი ზემო რაჭაში ეხლა და ხო, აქეთ უფრო არიან. ხო. იქით ჩაკეტილია, იქით ტყიბულისკენ. ძალიან ის არის უბრალოდ იქით ხო და ნახოთ ეხლა თუ გავცვალე მანქანა, თუ გავცვალე ავტომობილი. ხო. ცოტა ისეთში. მე ახლა რაჭიდან მოვდივარ რა, იმას ვიზაო რა მერე. გურიაშიც მინდა და ჩამოგასწარი წამოხვალ, ხო? აი ჩემო ძვირფასებო. წავედი კიდე აუღები ეხლა. პატარა ლეკვინა თუ შემხვდა, რა ვიცი აბა, რა გული გამიძლებს აბა. დოლიზელებო უნდა მოგიყვანოთ მერე. აჰა, ეს არის იქით ხირხონისის გადასახვევი. ე ზურიკუნა. ხო, აქით. რა ქვია ამ წყალს? ბოყვის წყალი. ესეთი დალოცვილი არის. ძალიან ბევრი არიან, ძალიან ბევრი ეს ძაღლუკეები კაცო და. ფაფუსი. შენ ვისი ძაღლუკა ხარ, ა? აი მოვიდა. ვისი ძაღლუკა ხარ? მოდი შენც მოგცემ. შენც მოგცემ, შენთვისაც მაქვს რა. აი ეს შენ უპატრონოს არ გავხარ, მაგრამ აი იცადე ბაბუ. მოდი ბაბუ. მოდი, მოდი. ეთამაშება თამაზიკას. მოდი ბაბუ, ნახე. იცის რო უნდა მივცე, პურუკა რო უნდა მივცე, იცის. ეს გადავაგდოთ, ხო? ხა? იყოს რავი, არ ცელოფანი რაღაცაში. წააცუნცულა. სახლში წააცუნცულა პური. არა, ერთი პურია და ნუ რაც არის რა, გავუყოთ რა. აგერ დამხვდნენ კიდე იმერეთში ჩამოვედით რა. იმერელი ძაღლები. ძაღლუკეები. მოდი ბაბუ, მოდი. როგორ მიყურებენ და დავბრუნდები ახლა აქ ავიფსუდით. აგერ კარგად დამრჩა. აჰა, ერთი შენ და ერთი შენ. აჰა, აჰა. რა გინდა პურს არ ჭამ კაცო შენ? უყურე იმერელი ძაღლუკეები. ამათ უყურე შენ. ამათ ხორცს არიან მიჩვეული თუ რა ვიცი. არა ჭამენ როგორ არ ჭამენ. ჭამენ ბაბუ, ნუ გეშინია, რატო ხარ შეშინებული? ახლა აქ იმერეთში დავიტვირთებით, ვიყიდით მან პურებს რაღაცეებს და მერე ისევ ჩვეულებრივად სადარე ვართ, აი აქა ვართ ჩემო ბატონებო. ჯრუჭულა, მდინარე ჯრუჭულა. ეს არის შეშინებული, ხედავ? ჭამე, ჭამე, წავალ და ჭამე. ბაბო, ჭამე. აჰა, თამაზო. ახლა აქ ნახოთ რამე მაღაზია დავიტვირთოთ და იქით მხარეს გადავიდეთ და იქაურებს მივხედოთ.